ამირანის ეპოსის განხილვა. ეს არის დღეს ჩემი თემა. ეს გუშინ გამიჩნდა ამის იდეა პირდაპირ ლაივში, როდესაც ვიხილავდი შოპენჰაუერის იდეებს. იქ გამახსენდა მე ცოტა ნიცშეს იდეები და გამახსენდა ამირანის ეპოსი და გადავწყვიტე, რომ ამირანის ეპოსის განმეხილა. ფაქტია, რომ ქართულ მითოლოგიაში ახლა ამირანის ეპოსს ცენტრალური ადგილი უჭირავს, ხო? ყველაზე ისეთი მსხვილი ეპოსია. მითოსი, რომელზეც გაზრდილები ვართ ყველა, პრაქტიკულად ეთნოფსიქოლოგიის ნაწილი არის ის, რაც ხდება ამირანის ეპოსში. რა თქმა უნდა, ამირანის ეპოსი გავს პრომეთეს მითს, ჰერაკლესაც გავს, სხვათა შორის ქრისტეს გავს, ნახევრად ღვთაებრივი ბუნებრივობის ამბავში. და ბევრი პარალელის გავლება შეიძლება და ალბათ ახლა მე კიდე რო ვერ ყვეოდე, შეიძლება ნორდიულ მითოსშიც გავს ვიღაცას, ეგვიპტურშიც და ასე შემდეგ, მაგებში ისე კარგად ვერ ყვევი რა. მე უნდა გადავხედო ერთი. ხო და ახლა ამირაზე რა მინდოდა მეთქვა. ჯერ პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ ამირანი და მე მგონი პრომეთეც ასეა, მაგრამ დანარჩენებზე ამას ვერ იტყვი, ჰერაკლეზე ამას ვერ იტყვი. ამირანი არის ესე იგი გმირი, რომელიც ბოლოს დასჯილია ჯაჭვებით, მიჯაჭულია. საინტერესოა ეს ფენომენურად, რომ ანუ ქართველი მთავარი გმირი, ყველაზე ძლიერი ვაჟკაცი, რაღაც ნახევრად ღმერთი მამაკაცი, რომელიც დევებს ამარცხებს, როგორ გითხრა, ბრძოლის ველზე შეუდარებელია, ნახევრად ღმერთია და ასე შემდეგ, დასჯილია რითი, რომ არის მიჯაჭული. მიჯაჭულია მთებს, რაღაცა დიდი ჯაჭვებით. ყავს მეგობარი ძაღლი, რომელიც ლოკავს მის ჯაჭვებს და იმ სოლს, რაზეც არის მიჯაჭული ღმერთის მიერ, იმიტომ ღმერთმა დასაჯა ის, ნახე. ესეც საინტერესოა, ხო, ღმერთი ვინ არის აქ ფაქტობრივად? ღმერთი არის მამა. აქ ხა მდედრობით ღმერთზე არ არის საუბარი, მაგრამ იმასაც ვისაუბრებ მე, ამირანის ღვთაებრივი ბუნება, რომ დედის მხრიდან არის და არა მამის მხრიდან, როგორც ქრისტეს შემთხვევაში ან ჰერაკლეს შემთხვევაში, ეს საინტერესოა. ეს ძალიან უნიკალურია, ქართულია და ძალიან სიღრმისეულად თუ ჩავხედავთ, ეს არის ნიშანი იმისა, რომ ქართული კულტურა ძალიან ძველია. იმიტომ რომ მატრიარქალური იდეები ბევრად ძველია, ვიდრე პატრიარქალური. ეს ცნობილია. ბერძნულ მითებში, რა თქმა უნდა, პატრიარქალური ამბები არის და ჰერაკლე მამის მხრიდან არის ღმერთი და ამირანი დედის მხრიდან არის ღმერთი. ეს არის ძალიან საინტერესო ფენომენი. მაგრამ ეხლა რომ დაუბრუნდე დასჯას და იმას, რომ მამისგან არის დასჯილი ამირანი, იმ გაგებით, რომ ღმერთი ახლა ყველას მამაა, ხო მართალია. ეს მისი უშუალო მამა არ არის, მაგრამ ყველას მამაა და ნათლიაა თან მისი, ნახე, ნათლიაა. და ამირანმა გადაწყვიტა, რომ თავის ნათლიას ღმერთს დაპირისპირებოდა და მასთან ეჭიდავა. ეს ძალიან გავს ბიბლიურ ამბავს, სადაც იაკობი ეჭიდავება ღმერთს და შედეგად დაკოჭილდება და სხვათა შორის ბიბლიურ ჭიდილში არ არის ისეთი სასტიკი, ასე ვთქვათ, ყისმათი თუ ბედი, რაც მე ეწევა იაკობს პირიქით. ღმერთი იქ მიიღებს ასე ვთქვათ, იაკობის ამ ხასიათს იქიდან გამომდინარეც, რომ იაკობმა არ იცოდა, რომ ღმერთს ეჭიდავებოდა. და ამირანი პირდაპირ ღმერთს უპირისპირდება, ხო და მე ღმერთი ჩაასობს სოლს, რომელსაც ფესვები აქვს გადგმული მთელ დედამიწაზე, იმიტომ რომ შეულოცა და იმაზე დააჯაჭვავს ამირანს. მაგრამ ამირანს შეუძლია, რომ გათავისუფლდეს, თუ გახსოვთ. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომ ამირანს ძაღლი ეხმარება და უკვე რომ შესუსტდება ეს ჯაჭვები, გაცვდება და უკვე რომ შეუძლია რომ აიწყვიტოს, მოფრინდება პატარა ჩიტი. დააფრინდება ამ სოლზე და გააცეცხლებული ამირანი, რომელსაც ურო უჭირავს, საშილად გაბრაზებული და არტყავს ამ უროს, ჩიტი გაფრინდება და სოლს ისევ ძალიან დიდი ძალით ჩაასობს ისე, რომ ვეღარ იწყვიტავს, ვეღარ ამოდის იქიდან და ეს ყოველ წელს მეორდება. სხვადასხვა აზრი არსებობს ახლა მითოსები, ბევრი წერია ამირანზე, მაგალითად სულკალმახი და კულმახი თუ რაღაცა სხვანაირადაც ქვია სულკალმახს მოკლედ რა. რომელიც მე ვახსენებ, ვინ არის სულკალმახი, ვინც არიცით, ალბათ ყველა მიცით, მაგრამ მაინც
ხო და ეს ჩიტის სიმბოლო ძალიან საინტერესოა. ჩიტი როგორია? აბა აღწერეთ, რა არის ჩიტი? თავისუფალია, პირველი რაც მოდის. პატარა ჩიტია, არწივი კი არ ჯდება იქ სოლზე. პატარა უსუსური ჩიტი ჯდება. ნახე? და ამირანი, რომელიც ესე იგი ღმერთს გამოწვევას ეუბნება, რომ ვიჭიდაოთ და ვინ მოერევა, ხო? ნახე, რას აკეთებს ამირანი? ის ძალაზეა. მე ძლიერი ვარ, ეს არის. აქ არის შერწყმული თავის მიჯაჭულობა აქ არის. ის ჯაჭვები შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ არც არსებობს ეგ ჯაჭვები. და არც ის სოლი არსებობს. ეს ყველაფერი მითოს სჭირდება, სიმბოლურია. ეს ფსიქიკაში მიდის რა, რომ როგორც კი რაღაცა სუსტი არსება გამოჩნდება, პატარა სუსტი არსება, ხო? ამას ეგრევე გაცეცხლება შეიპყრობს და ურტყავს უროს. ნუ ის პატარა არსება იქიდან გამომდინარეობს, რომ პატარაა, გაფრინდება, მოასწრებს, ნახე, იმიტომ რომ ის რაც პატარაა, იმას აქვს მოქნილობა, იმას აქვს თავისუფლება. ჩივიტივით თავისუფალი ეს სიტყვები, ხო? რა თქმა უნდა, პროექციაა. ჩვენ თუ ეხა მეცნიერულად შევხედავთ, ჩიტი სულ არ არის თავისუფალი. მაგრამ ჩვენივე პროექციაა, ჩვენი შინაგანი მე, რომელიც თავისუფალია, პატარაა და ჩიტივით ფართხალებს და დაფრინავს და ლიმიტი არ გააჩნია, ნახე? ეს ამისი სიმბოლო არის პროექციულად ეს ჩიტი და როგორც კი ამას დაინახავს, ეგრევე გაცეცხლდება და არტყავს უროს და ისევ დაბმული რჩება და მიჯაჭული. ესე იგი ხასიათი რაც ჩანს არის რომ მიჯაჭული არის ბრას, მიჯაჭული არის მამასთან დაპირისპირებას, მიჯაჭული არის სუსტის სიძულვილს, მიჯაჭული არის საკუთარი თავის გამო, მისი პასუხისგებლობა არის ეს და ამას ვერ ხვდება ის გაბრაზებულია სამყაროზე, გაბრაზებულია ღმერთზე, ანუ ბრაზი გარეთ არის გატყორცნილი და პიროვნულად არ არის ჩამოყალიბებული, მიუხედავად იმისა, რომ უძლეველი გმირია. საოცარი გმირი არის. აი ეს არის ეხლა დღეს აქ და ამჟამად ალბათ გაუცნობიერებლად ქართველების მდგომარეობა და ბუნება. რაც ამ მითოსში არის კოდირებული, ეს შემთხვევით არ იწერება, ხო არც ერთი მითი ერის ეთნოფსიქიკას მაგრად აღწერს და აქედან გამომდინარე აი ეს დავალება აქვს მიცემული და არსებობს ესე იგი პირველი აზრი ამ ეპოსის ერთ-ერთ ვარიანტში წერია, რომ თუ აიწყვით ამ მტრისას დაერევა ხალხს, თუ დაერევა ვიღაცებს და დახოცავს, მგონი მათ მჭედლებს როგორც ჩანს საქართველოში მჭედლობა სულ იყო, ხო? ამ ეპოსშიც კი არის, რომ აი დაერევა მჭედლებს და დახოცავს, რომ ესეთი ჯაჭვები შეკრეს. ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტი არის, რომ როდესაც ამირანი აიშვებს, ახალი სიცოცხლე დაიბადება. აი თითქოს ახალი აღთქმა რა, ახალი ცხოვრება მოვა და მართალია ეს. ეს უდიდესი წინასწარმეტყველება არის, არა იმ მისტიკური გაგებით, არამედ ლოგიკური გაგებით. წინასწარ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მაგალითად, რომ ხვალ გათენდება, ხო? ან დღეს დაღამდება ამ და ამ საათს. ეს წინასწარმეტყველებაა, ოღონდ მეცნიერული და ასევე არის ფსიქოლოგიურად, თუ ამირანი შეძლებს, რომ საკუთარი ბრაზი აღარ გატყორცნოს გარეთ სუსტის მიმართ და მიიღოს, რომ ნუ დაფრინდა ის ჩიტი ამაზე, რა მოხდა მერე, ლამაზი პატარა ჩიტი არის. თავისუფალი და საყვარელი, ხო? და არ არის აუცილებლად საჭირო უროს მოქნება თუ შეგიძლია, რომ ყოველთვის მოიქნიო. ნახე, გაჭედილობა სად არის, რომ ერთი და იგივეს აკეთებს ამირანი, უკვე საუკუნეებია. არტყავს და არტყავს, ბრაზდება და ბრაზდება. ისევ თავის ძალის დემონსტრირებით ცდილობს, რომ აიშვას ის ჯაჭვები, მაგრამ ძალა არ არის ის, რაც მას გაათავისუფლებს. ფიზიკური ძალა ეს რაღაცა გაჯგემვა, რომ აი მე რა მაგარი ვარ და მე რა ძლიერი ვარ და ჰაი და ღვთისრჩეული ვარ და რა თქმა უნდა არის თან ამავდროულად და ნახევრად ღმერთი ვარ და ასე შემდეგ. ეს აქ არ არის მისი გათავისუფლებისკენ გზა. მისი გათავისუფლების გზა არის, რომ საკუთარ თავზე აიღოს ის, რომ არის დაჯაჭვული. მარტო იმაზე არ იფიქროს, რომ ღმერთმა დააბა იქ. ეგ ადვილია. საერთოდ ადამიანისთვის ყოველთვის ადვილია, რომ მის თავს რაც მოხდა, მსხვერპლის როლში კარგად შევიდეს და თქვას, რომ სხვების ბრალია. ამას აკეთებს ამირანი. და ჩვენც ახლა ქართველებსაც ისტორიულად რო გადახედო, არასდროს აგვიღია ჩვენს თავზე პასუხისგებლობა, რომ აი ახლა იმიტომ ვართ ასე, რომ აი ჩვენ რა გავაკეთეთ. ჩვენს უყავს ხოლმე მტერი გარეთ. აი ეს გვიქნეს, ის გვიქნეს, ინტერმა ეს ქნა, ამ ტერმა ეს ქნა და რა გამოდიხარ ამ დროს, ხო? რაღაცა მარიონეტი. თუ ყველაფერი მხოლოდ გარედან სხვების ბრალია და ამირანიც აი ამ მარიონეტის პოზიციაში არის, დაბმულია, ოღონდ საკუთარი ქცევიდან გამომდინარე არის დაბმული.
და მისი ასე თქვა დიდი გამოწვევა არის რომ გააცნობიეროს რომ ის ურომის ხელშია ის ძაღლი მისკენ არის და ეხმარება ნახე მარტო არ არის ამირანი ძაღლი ყავს ძაღლზე ერთგული ვინ უნდა ყავდეს ხო რომელიც გამუდმებით ცდილობს რომ მიეხმაროს აქ ეგ საინტერესოა სხვათა შორის ძაღლის ამბავი იმითი რომ ძაღლი ალბათ არის ვიტალური ნაწილის სიმბოლო შეგვიძლია ეგრე დავინახოთ რომ ცოცხალია ის რა არ მომკვდარა ამირანი ცოცხალია მიჯაჭულია მაგრამ ცოცხალია მასში არის გათავისუფლების ენერგია ამ ძაღლის სახით მოცემული და მთელი გამოწვევა არის იმაში რომ ერთხელაც ცნობიერება გააფართოვოს და აღარ ჩაარტყას ურო როდესაც ჩიტი მოფრინდება და ამას როდის შეძლებს იცი როდესაც ის შეძლებს რომ თავის თავშიც დაინახოს რომ მასაც აქვს სუსტი მხარე და ეგ სხვათა შორის მისი თავგადასავლის დროს წერია რომ ამირანი კი არის უძლეველი და მთელი დევები დახოცა და ამის გამო აღარ არსებობენ დევები და ნუ რაღაც დიდი საგმირო საქმეები ჩაიდინა და ამარი შეირთო ცოლად რომელზეც თვითონ იყო ამარი უძლეველი და მე მამამისი დაამარცხა და ნუ ძალიან დიდი საგმირო საქმეები აკეთა ხო და ბოლოს თათ ღმერთს დაუპირისპირდა და აღსანიშნავია რომ პირველი ორი სოლი რომელიც იმან ჩაუსო ამან ამოაძრო მესამე ვეღარ ამოაძრო იმიტომ რომ შეულოცა ნახე შთააგონა რაღაცა იქ მაგრამ და საერთოდ ეგ შთაგონება რომ სუსტი არ უნდა იყო რა თქმა უნდა მამისგან მოდის მამას სიმბოლურად ვამბობ აქ ხო რა თქმა უნდა მშობელმა მასწავლა რომ უნდა ვიყო ძლიერი უნდა ვიყო ასეთი და ისეთი და ზუსტად ამ ჯაჭვებზე ვარ მიჯაჭული თუ ვარ და ის სისუსტე და ის ჩემი ბავშვურობა და სილაღე და თავისუფლება შესაძლოა აღზრდის დროს ტრადიციებმა, წესებმა, რელიგიებმა, კანონებმა და ასე შემდეგ ცოდვად შემირაცხეს, არასწორად შემირაცხეს, სისუსტეთ შემირაცხეს და ამიტომაც ვებრძვი გარეთ და შიგნით. იმას ვებრძვი გარეთ, რასაც ვერ ვიღებ ჩემში და ვარტყავ ამ უროს და ვრჩები ისევ მიჯაჭული ამ უაზრო ბრასსა და საგმირო საქმეებს და ამ დროს ნახეთ თვითონ ცხოვრების მანძილზევე ხო გახსოვთ ის რომ მიდის ამირანი და ხედავს რომ ამბრის გასვენება არის ამბრი არის ასევე ძალიან დიდი გმირი რომელიც თან მკვდარია ანუ ვიღაცამ დასძლია ამბრი და მოკლა ხო ის ვიღაცა ვინ არის ეგ აღარ ვიცი ხო და ამბრს მიასვენებენ და ფეხი აქვს გადმოვარდნილი და მიწას ხნავს ფეხით მკვდარი ამბრი იმხელა ფეხია და თხოვს ამბრის და რომ მოდი აუწიე ფეხიო ჩემს გარდაცვლილს მასო და მივა ამირანი დაეჭიდება და ვერ წევს ნახე მანდვე ჩანს რომ ამირანში არის სისუსტე მაგრამ იღებს ამ სისუსტეს თავის თავში არ ამგონია და ამბრის დაეუბნება რომ ჩემი ძმა როგორ გჯობდა შენ ყოველთვის მკვდარიც კი გჯობიაო და ფეხს თვითონვე აუწევს ანუ და ქალი არის უფრო ძლიერი ამბრის და ვიდრე ამირანი ფიზიკურად საინტერესოა ხო ეს ყველა ეპოსში არის ყველა ვერსიაში არის ეს ეპიზოდი რომ ამბრი ბევრად ძლიერია და მკვდარია თან ანუ რას ნიშნავს რომ ძალა არ ნიშნავს რომ იცოცხლებ ეს არ არის ძალა არ არის ის რაც ადამიანს ან ნებისმიერ სხვა არსებას აცოცხლებს რაღაცა სხვა არის იქ ალბათ ინტეგრაცია იმ ჩიტისა რომელიც მიფრინავს მოფრინავს ეგეც საჭიროა ხო და ნუ ამირანი აგრძელებს ამ რიგიდულ გმირულ ცხოვრებას მან კიდე არის საინტერესო ძალიან განსახილველად ის რომ ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ ამბრს ყავს დედა რომელიც არის ღმერთი დალი ხო თუ არ ვცდებით სამცუმი არის ერთ-ერთი ვერსიით და კიდე არის მე მგონი ბეთქილი ოღონდ ეს მითები ძალიან ბევრნაირია და თუ რაიმე მეშლება არაუშავს ხო იდეა ხო გასაგებია რომ დალი არის ესე იგი ღვთაება, ქალი ღვთაება, რომელიც ტყეშია, დაორსულდება ადამიანისგან, ანუ აქ, როდესაც ამირანი ჩაისახება, ღმერთის მხარე არის მდედრობითი და არა მამრობითი. ეს საინტერესოა, იმითი რომ ძალიან ძველ კულტურებში რა თქმა უნდა იყო მატრიარქატი, ფროიდსაც უწერია, რომ მე კი ვწერ ახლა ტოტემიზმზე და ტოტემამდე პატრიარქატზე, მაგრამ მე ვიცი რომ უფრო ადრე იყო მატრიარქატი. ოღონდ მე ვერ ვწუდები იქ რა იყო. პირდაპირ უწერია ეს. ანუ როგორი წყობა ქონდათ ადამიანებს, როცა მატრიარქატი იყო, ეს რთული გასარკვევია, მაგრამ ამისი გადმონაშთი ჩვენ კულტურაში, რომ ძალიან ძველები ვართ, აი აქ ამირანის ეპოსშიც ჩანს, იქაც ჩანს რომ ზედედაა ჩემი, ანუ მთავარი ვარსკვლავი,
მთავარი წამყვანი, ანუ ჰელიოცენტრული კულტურავა, ხო? ყველგან თელს დედამიწაზე, იმიტომ რომ მზე არის სიცოცხლე. რო თბილა, მაგ დროს გადარჩები, როდესაც მზე ანათებს, მაგ დროს ხილი მწიფს და ასე შემდეგ, ბევრი რამ. და ამის გამო ეხა ჰელიოცენტრულ სამყაროში, როცა მზე დედაა, პირდაპირ მატრიარქატის ნიშანია ეს და ძალიან დიდი არქაიზმის, იმიტომ რომ ეს მოდის ერთ-ერთი ჰიპოთეზით იქიდან, რომ დედა ყოველთვის იცოდა ადამიანმა ვინ იყო. ანუ მამა ხანდახან უცნობი რჩებოდა. მით უმეტეს იმ არქაიზმებში, ხო? 1000 ბრძოლები მიდიოდა და ვინ ვისთან წყვილდებოდა ეს იყო ძალიან ესეთი ქაოტური მოვლენა და ერთადერთი ვინც ადამიანმა როცა ის დაიბადებოდა, გინდა მეომარმა, გინდა ქალმა იცოდა რომ ვინ არის ჩემი მშობელი, იყო დედა. და აქედან გამომდინარე იყო დედაზე ცენტრირებული კულტურა და დღემდე არის, ხო? ჩვენ ხო ქართლის დედა გვყავს, ნახე? გაუცნობიერებლად არის ჩვენში ეს ძველი ამბავი. ხო, და კიდე არის იქ რაღაც სხვა ქანდაკებებიც მახსენდება და ნუ ეს მზეშინა და მზეგარეთას როცა მღერიან იავნანას დროს და ნუ ბევრი რამ არის და მათ შორის ამირანი არის ქალღმერთი დალისა და ადამიანის სამცუმის ან ბეთქილის ზუსტად არ ვიცი ესენი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბეთქილის და დალის სასიყვარულო ისტორიაც მსმენია, ხო? ამათი შვილი არის ამირანი. ანუ მამის მხრიდან არის ადამიანი და არა დედის მხრიდან. და რა ხდება აქ უკვე ჰერაკლეს გავს ამირანი, რომ ესე იგი ჰერაკლეს იშვილებენ, ჩვეულებრივი ცოლ-ქმარი და ამასაც ესე იშვილებს ახლა აღარ მახსოვს მონადირე, რომელმაც შემთხვევით იპოვა დალი და წერამ ამბობდი მაგის სახელს, რამდენიმე ვერსია არის მეთქი და გამახსენდება. ხო და წამოიყვანს და ზდის თავის ორ შვილთან, ბადრთან და უსუფთან ერთად. ნახე, ესეც საინტერესოა, რომ სამნი არიან. ხო, სამიანი, ჩვენ სამი ძმა და უმცროსი რო ყველაზე ძლიერია ხშირად და ასე შემდეგ, ეს ჩვენს მითოსში აშკარად არის, მარტო ამირანში არა. ძალიან ბევრი სხვა ზღაპარი მახსენდება, სადაც ესეა. ეხლა კიდე არის საინტერესო, რომ ყამარს, როდესაც ირთავს ცოლად ამირანი, ყამარის მამა მოდის საბრძოლველად და უნდა რომ მოკლას ამირანი. და იბრძვიან და ნუ იქამდე ჯარს დაამარცხებს, რაღაცა ყამარის ძმებს დაამარცხებს და ასე შემდეგ, ანუ ამირანია რა, უძლეველია, მაგრამ ყამარის მამასთან გაუჭირდება ბრძოლა. იბრძვიან და ვერ კლავს ამირანი რა, კაიხანი ვერ კლავს და მე ყამარი გადასძახებს, ნახე, რომ აქა და აქ დაარტყი და მოკვდებაო. მამამისზე ეუბნება. ეს ძალიან საინტერესო დეტალია და მამა ამოსძახებს, რომ მოღალატე ქალო, როგორ გამწირეო, ქმრის გამო მე რა მიქენიო და კვდება. მართლაც მოკლავს ამირანი. მოდი, აქაც სიმბოლურად განვიხილოთ ახლა რა. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება ტოტემიზმამდე და საერთოდ ამ არქაულ სამყაროში რაღაცები ფიზიკურად მიმდინარეობდა, კი. მამის მოკლა იყო ფიზიკური მოვლენა, რაღაც ძალიან არქაულ იმაში ჭამდრენ კიდეც ხო, კანიბალიზმი იყო. ხო, და თქვათ დედის მიმართ ტოლვები იყო, ფიზიკური მოვლენა ადრე და ეხლა ფროიდს რომ მიაწერენ, რომ დღემდე არის მაგაზე ერთი ამბავი, რომ ფროიდი თურმე ესე ხედავს, რომ დედის მიმართ აქვს სიყვარული შვილებს, პატარა ასაკში ბავშვებს და ვაიმე ეს რა თქვა და რა სისულელია და იცინიან ხოლმე. ანუ ფროიდს ეს უთქვია რა, ეს იგულისხმებოდა ფროიდის სიტყვებში და ასე არ არის. ანუ ეს ახლა რაც მე ვთქვი, არის ძალიან არქაიზმი, რომელიც ოდესღაც კი ფიზიკურ სამყაროში მიმდინარეობდა, მაგრამ მერე გადაინაცვლა ფსიქოლოგიურ სამყაროში, სიმბოლოების სახით. და თუ ჩვენ ახლა შევხედავთ ყამარმა რა გააკეთა, მან აირჩია ახალი სიცოცხლე, მან აირჩია რისკი, მან აირჩია მშობლიურის ნაცვლად ახლის შექმნა და დაბადება, რაც ძალიან კარგი არჩევანია სიმბოლურ სამყაროში. ფიზიკურ სამყაროშიც კარგი არჩევანია, თუ სხვა გზა არ არის. იმიტომ რომ ქმართან მას მოელის შვილების გაჩენა, მას მოელის ახალი სამყაროს შექმნა და გამრავლება და წინსვლა. და მამასთან მოელის რეგრესი, უკან დაბრუნება. ფსევდო კომფორტში ყოფნა. ნახეთ, ძალიან დიდი დისკომფორტი აირჩია ყამარმა. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ მამა იყო და უყვარდა, ხო? და მამის ფიგურა თუ არ გადალახა ადამიანმა, გინდა ქალმა, გინდა კაცმა, სიმბოლურად თავის თავში, ის ახალს ვერ ქმნის, ნახე, ის რჩება მიჯაჭული და გამოკერებული ძველს. და ეს პრობლემაც გვიდგას ჩვენ საქართველოში, მაგრამ ამირანის ეპოსშივე მოცემულია, ხო, რაღაცნაირად გამოსავალი და ესეც საინტერესოა, რომ მამის, ასე ვთქვათ,
ნამდვილად სიკვდილს ხელს აწერს ქალი. ამირანი კი არ არის, ვინც მამას ამარცხებს ქართულ ეპოსში და ქართულ მითოსში. ნახეთ, რა საინტერესოა. კი, ამირანის ხელით ამარცხებს, მაგრამ ქალი ამარცხებს მამას აქ. ამარი ამარცხებს, როდესაც მის უსწერდს გაუმხელს თავის ქმარს, რომ მან მოკლას მამამისი. ნახეთ, იქ ეხა ძალიან ძველ სასტიკ სამყაროში და ვიცით, რომ მაგარი სასტიკი იყო, ხო? აი მას რო უყურებენ ხოლმე Game of Thrones რო უყურებს ხალხი და იქ რო არის, რომ ხანხელს აჭრიან ვიღაცას და აწამებენ და იქ საჭურისები ყავთ და იქ რა ვიცი ახალშობილ ბავშვებს დაძდევენ რომ დახოცონ და დაძმას შორის ინცესტია და ეს ძალიან დიდი სასტიკი და ესე იგი საზღვრებ მორღვეული სამყარო არის აღწერილი ხო იქა და ნუ მე სიმბოლურად უკვე დრაკონები და ცეცხლია ეგეც სიმბოლოა ნუ ესე ცხოვრობდნენ კი ალბათ ადრე ძალიან დიდ არქაულ სამყაროში ასე იყო და მე ნელ-ნელა აქეთკე რომ მოვდივართ ეს ყველაფერი დარჩა ოღონდ სიმბოლური სახით ანუ ფსიქიკას აქვს საღალატევი ვიღაცა უნდა დააღალატოს მშობელი და მამა და ის ტრადიციები და წესები და კანონები და რელიგიური მთელი შეზღუდვები და რაღაცა ოჯახის წესჩვეულებები და რაღაცა როგორ გითხრა თავსმოხვეული უამრავი შთაბეჭდილებები რომელიც ბავშვობაში გატენეს ხო ადამიანი ეს დასაღალატებელია ეხა მაგისი სიმბოლო რომ მოგიყვანოთ სამი მუშკეტერი იწყება ასე რომ დარტანიანს მამამისი და დედამისი გზავნიან პარიზში რომ იყოს მეფის მუშკეტერი და ეს მამამისიც მსახურობდა მეფესთან და იცნობს დეტრევილს დეტრევილი არის მეფის მუშკეტერების უფროსი ასე ვთქვათ, წამყვანი და ატანენ რაღაცა ჯაგლაკ ცხენს, რომ აი მამა შენიო ამ ცხენით დადიოდა ომშიო. ხა წარმოიდგინეთ იგივე ცხენი როა, ანუ მამამისი რო დადიოდა ახალგაზრდა იყო ეს ცხენი და დადიოდა ომში რა, ჩალისფერი ცხენით და გავიდა რა ვიცი 10 წელი თუ 15. რა თქმა უნდა მოკვდებოდა ალბათ ის ცხენი, მაგრამ კაი სიმბოლოა რა, ეხა ეგ ხო ის არის ფიქციური ამბავია და დიუმას უყვარს გადაკეთება თან რაღაცების და წარმოიდგინეთ რომ მამის ცხენი ესე იგი გამოუშვეს, რომ ამ ცხენით წადი პარიზშიო და ისქენიო მუშკეტერი გახდიო რა და გზაში დარტანიანი პირველივე შესაძლო ვარიანტზე ყიდის ამ ცხენს. და მე პატარა ვიყავი ეს წიგნი რო წავიკითხე. ამის გაკეთება მშობლის ესე დაღალატება პატარა ბავშვს არ შეუძლია. პატარა ბავშვი ჯერ მიჯაჭულია და არის მშობლების კალთას გამოკერებული, ხო ესეა და 10 წლის ვიყავი ალბათ ეს რო წავიკითხე და ისე მეწყინა. მეთქი ეს როგორ გააკეთა, მამამისმა ცხენი აჩუქა და როგორ გაყიდა მეთქი რა, პროტესტი გამიჩნდა და ეხლა მესმის ძალიან კარგად რა გააკეთა. ამითი მან სიახლე აირჩია. ნუ შეხედა რომ ეს ჯაგლაგი ცხენი არაფერში გამოადგებოდა და ეგ ის ვარიანტია რა, მამის ერთგული თუ დარჩებოდა, ვეღარ გახდებოდა მუშკეტერი. ნახე რეალურად მშობელმა იმისთვის გაგაჩინა, რომ გამრავლდე და იზარდო. იმისთვის არ გაგაჩინა, რომ ჯაგლაკ ცხენზე იჯდე, მაგრამ ზოგჯერ ეს არ ცნობიერდება, რომ გაუცნობიერებლად გეკაჩება უკან. საიდანაც გაგაჩინა, იქ უნდა რომ დაგაბრუნოს რა, გაუცნობიერებლად. და აქ ქიშპობაც არის ამ თემაზე და ნახეთ იმის რა ქვია, ყამარის მამას თავისთვის უნდა თავის ქალიშვილი. ეს ემოციურად ინცესტუალური სურვილია. ემოციური ინცესტი ჩანს მათ, რომ არ უნდა რომ გათხოვდეს და ეს არ გინახავთ, დღემდე არსებობს. ნუ ჩემი ქალიშვილი ჩემია, მამა იტყვის. რა თქმა უნდა, აქ ინცესტზე ლაპარაკი ზედმეტია ფიზიკურზე, მაგრამ სიმბოლურად ჩემია, ნახე, ჩემია იტყვის. არ უნდა რომ სხვისი გახდეს ეს ქალი. ესეც საინტერესოა, გათხოვება რო ქვია. ნახე, ანუ თითქოს რაღაცა ნივთი გადასცეს ვიღაცას თუ ათხოვეს თუ რაღაც გააკეთეს და ეს არქაული შინაარსები არის დასიმბოლებული აქ რა ამ სიტყვაში. ხო და კი ამარი დააღალატებს, რომ მედიაც მახსენდება ეხლა, რომელმაც იასონს ისე მიეხმარა, რომ აიეტი დაემხო, ნახეთ, იქაც რა გააკეთა, მამა დააღალატა და ქმრის საკეთილდღეოდ იმოქმედა მედია, იმიტომ ეს ბუნებაა. და სხვათა შორის სვანეთში არის კოშკები, სადაც არის საიდუმლო გასასვლელები და როდესაც ამ კოშკებში ვიყავი, იქ არის ხოლმე გიდი, რომელმაც აგვიხსნა, რომ აი საიდუმლო გასასვლელები ქალებმა არ იცოდნენ.
გასასვლელები და შემოსასვლელები. ოჯახის ბიჭმა წევრებმა იცოდნენ გასასვლელი და შემოსასვლელი საიდუმლო და ქალებმა არ იცოდნენ. იმიტომ რომ სვანებს ჯეროდათ და ეს მართალია, რომ ქალი რო გათხოვდებოდა თავის ქმარს ეტყოდა ამ გასასვლელს. და ეს მართალია, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვი, როდესაც ვიღაცის ერთგული ხარ, ავტომატურად ნიშნავს, რომ ვიღაცას ღალატობ. ეს ესე მუშაობს. თუ მაგალითად შენ რაღაცა ცხოვრება გაქვს და გინდა რომ შენი ცხოვრება, ასე ვთქვათ, კარგად განვითარდეს და ასე შემდეგ, წინ წახვიდე და ასე შემდეგ, რაღაცებს ღალატობ იქ. შენ წარსულ მეს და იმ რაღაცა თავსმოხვეულ იდეებს და იმ რაღაცა უამრავ რწმენებს და მშობლის მიერ რაღაცა გაწერილ პროექტს, როგორ უნდა იცხოვრო და ასე შემდეგ, ღალატობ და ერთგული ხარ შენი საკუთარი თავის, შენი საკუთარი ინტუიციის, შენი ზრდის და შენი მეს. ეს არის ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტია, რომ ამ მეს ღალატობ და ხარ ერთგული მშობლის, ხარ ერთგული ტრადიციის, ხარ ერთგული რაღაცა ძველის. ესე მუშაობს სამყარო. ამიტომაც კი ღალატი რაღაცა უშნო სიტყვაა სადღაც, მაგრამ სადღაც სიმამაცესაც მოითხოვს, რომ ეს უცხო ვიღაცა ამირანი არჩიოს ყამარმა თავისთვის ძალიან კარგად ნაცნობ ამდენი ხანი მის ერთგულებაში მყოფ მამას. და ამირანის ხელით, ესე იგი, მოაკვლევინა მამა და იქ ხო არის მე რომ ამირანიც კვდება რაღაც მომენტში. მე კი გააცოცხლებს ყამარი, მაგრამ კვდება და ზის ეს ქალი, რომელმაც ამდენი სიკვდილი გამოიწვია, ნახე? და ესეც საინტერესო სიმბოლოა. და იქ მე თაგვი გამოდის და ვაი შენო რო შენ ძმები, ქმარი, მაზლები და მამა ერთად წვანან და კვდარია ყველა და შენ ახლა დადექი და იტირეო ეუბნება. ანუ ამ ქალმა სიახლისთვის ბრძოლაში ამოხოცა მთელი მამაკაცები, მამა, ძმები, მაზლები და ქმარიც ზედმია ყველა ესე გამოვიდა. Ну, რა თქმა უნდა, მას არ უქნია ეს, მაგრამ მის სურვილს და მის ქმედებას, რომ სიახლე შემოსულიყო ცხოვრებაში, ბევრი გმირისა და ბევრი ვაჟკაცის სიკვდილი მოყვა, ხო? როგორც შედეგი და წავიდა ამაზე ყამარი. ამიტომაც არის იქ რაღაც მომენტში ეპოსში, როცა ყამარისკენ მიდის ამირანი, ეუბნებიან, რომ ბრძოლა მოგიწევს ყამართანო. ანუ ყამარი არ არის ისეთი ქალი, აი როგორ გითხრათ, ჩვენს ეპოსში ჩანს, რომ ქალი არის მებრძოლი. არ არის ეს ქალი, რომელიც უბრალოდ როგორ გითხრა, რაინდმა უნდა მოიპოვოს და ლამაზი არშიებიანი კაბა აცვია და წამოიყვანს. ესეთი ქალი არ არის ყამარი, თვითონ არის მებრძოლი ქალი. ესეც მატრიარქალური წარსულის კარგი ის არის, აღწერა. და ნუ მე გააცოცხლებს ამ ქმარს და მაზლებს და ნუ იქ არის მე რომ დაქორწინდებიან და ცხოვრობენ და ამირანი ჩადის უამრავ გმირობას მე ხო? სანამ მე მიჯაჭულობა ისევ არ წამოეწევა. ანუ ჩვენ, როდესაც ძალიან არქაულები ვართ ამას რომ ამბობთ და უძველესი კულტურა რო ვართ, ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი ჯაჭვი გვაქვს გადასალახი. ახალშობილი ერები თუ დაკვირვები ხართ, როგორ სწრაფად ვითარდებიან ხოლმე. აი ამერიკა, ხო? არ ვიცი, რამდენი საუკუნის არის ამერიკა და როგორი ძლიერია. და ერთ-ერთი ფსიქოლოგიური ფაქტორი, ამასაც ვიტყვი და დასრულებისკენ წავალ, ისიც არის, რომ ამერიკას არ აქვს ასეთი რაღაცა მრავალსაუკუნიანი ფესვები და ისტორია და ტრადიციები და ანუ ამერიკელი ადამიანი რო იბადება, გადასაღეჭი არ აქვს 20 საუკუნის ტრადიციები და ისტორია. ეს არ აქვს მას გადასაღეჭი, მოსანელებელი, დასაღალატებელი და გადასალახი არ აქვს. ახალი სუფთა ფურცელია დაწყებული, სადაც ესეთი შთამბეჭდავი შეგონებები ბევრი არ არის. ის კი არა უტრადიციო ქვეყანასაც კი ეძახიან ამერიკას, ხო და ამერიკა ცდილობს რომ რაღაცა ტრადიციები შექმნას ახლა. იმიტომ რომ თლათ ესე ჰაერში გამოკიდება ძნელია ადამიანის ფსიქიკისთვის, ხო? და ასევე ახალშობილი ქვეყნების ხვებიც არის. და ახლა გადავხედოთ ძალიან ძველ ქვეყნებს. ევროპის წევრებიც კი არიან ეს უძველესი ქვეყნები და იქაც როგორი მაჩანჩალა არიან. აი იტალია, სამხრეთ იტალია, ხო რაღაცნაირად მე ნამყოფი ვარ და როგორ გითხრა რა, სამხრეთ იტალიაში ისეთი ანტისანიტარია იყო და იმდენი მათხოვარი იყო და იმდენი ძაღლი დარბოდა გაქუცული და საშინელ მდგომარეობაში, მეთქი ჩვენ ვართ ეს აზია და ეს არის ევროპა, ანუ ძალიან დიდი განსხვავება იყო რა. ეხლა არ ვიცი როგორ არიან ეხლა ეს რამდენიმე წლის წინ იყო, მაგრამ ფაქტია, ხო, ეს ასევე საბერძნეთი. იმიტომ რომ საბერძნეთს არისტოტელე ყავს მოსანელებელი, ახლა ადვილია არისტოტელეს მონელება, არა მგონია. და ჩვენც ეს ჩვენი ტრადიცია და კულტურა მოსანელებელი გვაქვს, რომ ახალი დაიბადოს, თორე მამაზე ვართ ისევ დაქორწინებულები. და ის მამა არის ჩვენი ცხოვრების განსაზღვრელი ნაცვლად იმისა, რომ ქმარი იყოს. ხო ეს სიმბოლურად რო ვილაპარაკო ისევ.
ხო, და ასევე აქ ამირანის აი ამ ამბავში ჩანს ისიც, რომ საბოლოო ჯამში იცხოვრა ამირანმა ამდენ ბრძოლაში, ამდენ დაძაბულობაში ცოლიც მოიპოვა, იქ შვილების ამბავი არ ვიცი იქნება, მაგაზეც მოარული მითები მაინც იქნება, იმიტომ ყამარი ფაქტია რომ შეირთო და სცადა სიახლის დაბადება და ეხლა ამ წუთში აქ და ამჟამად დაფიქსირებულია როგორც კავკასიონის მთებზე მიჯაჭვული ადამიანი, რომელიც ბრაზობს გამუდმებით. და სანამ ბრაზობს ის ვერ ხედავს გამოსავალს. ესეც მნიშვნელოვანი დასაკვირვებელი სიმბოლოა, რომ თუ შენ შთანთქმული ხარ შენი რომელიმე ნაწილით. ადამიანს ბევრი ნაწილი აქვს, ხო, წარსული, მომავლის ფანტაზია, აწყო, ემოციები, გრძნობები, მოგონებები, აი ეს პრინციპები, ტრადიციები, შეგონებები, წესები, კანონები და მე ერთგული ვარ თუ მე მოღალატე ვარ თუ ეს ვარ თუ ის ვარ, რაღაცა იდენტიფიკაციები, აი ტრილიონი ისა აქვს მე ადამიანის, მე არა, მაგრამ აი მერისგანაც შედგება ის ნაწილები, ხო? და რომელიმე ამ ნაწილზე შერწყმა იწვევს აი ამ დაჯაჭვულ და განმეორებად სცენარს და თუ თქვენ ცხოვრებაში არის რაღაცები, რაც მეორდება და არ იცვლება და ერთი და იგივე იტკეპნება და როგორ გითხრათ, სხვა შედეგი არ მოდის, უბრალოდ საღიარებელია, რომ რაღაცას აი ასეც ვაკეთებ, სადღაცა რაღაცაში ვარ შერწყმული. და აი ეს რომ აღიარება ამისი რომ მოხდება, ეს არის ზუსტად ამირანის გამოსავალის პირველი ნაბიჯი. რომ რა მდგომარეობაში ვარ, ჯერ ეს აღვიქვა და არა ღმერთის ბრალია და იმან ჩამასო და აი აქ ჭედლების ბრალია და იმათი ბრალია, ხო? აი ესეთი ვითარება. ასე რომ კი ამირანის მითოსი დღეს აღწერს რა არის და როგორ არის, მაგრამ მითოსებიც ფაქტია რომ იბადებოდა და მერე მოდიფიკაციას გადიოდა, ხო? და იცვლებოდა ბევრი რამ და შეიძლება დღეს გაგრძელდეს ამირანის მითოსი სხვანაირად. ჩვენ ეხაც ვქნით მითებს. ეს არ ცნობიერდება, მაგრამ მუდმივად იქნება მითები. ასე რომ ასე. აი ეს მინდოდა ამირანზე მეთქვა. ამირანი დიდი თემაა, ისიც არის გველეშაპი რო გადაყლაპავს და მუცლიდან რო გამოდის, ფაქტიურად მეორედ იბადება, ნახე, ესეც ძალიან საინტერესოა. და არის ის ნაწილიც თმები რო აქ გაცვენილი, ესეც მახსოვს. ეგეც საინტერესო ამბავია. კიდე არის ჭიაყელები რომ ამოვლენ დევის თავიდან და რო არ ხოცავს და მერე რო ისინი გველეშაპებად გადაიქცევიან. ბევრი ესეთი რამ. თუ კიდე გინდათ რომ რამე ეგეთი გავაანალიზო ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, დამიკომენტარეთ და კიდე მიუძღვნი ამირანს ლაივს. იქ კიდე არის ამირანში რაღაცა საკითხები, რაც საინტერესოა, რომ ჩვენი ეთნოფსიქოლოგია ვიცოდეთ და შესაბამისად, როცა იცი, მერე უფრო თავისუფალი ხარ რა გააკეთო. აი ასე.